გამარჯობათ მეგობრებო, მე ვარ მის ტაშა და დღეს ვიღებ ესე რომ ვთქვათ, დღეს ვიღებ ტუტორიალს თუ როგორ გადმოვიწეროთ Hello Neighbor-ის მეპი და ასევე დანარჩენი სხვა მეპები. მისთვის ძალიან ბევრმა დაწერა კომენტარებში, როგორც იქნა მოვიცალე, როგორც იცით აბიტურიენტი ვარ და სკოლაში დავდივარ. და მოკლედ უკვე დავიწყოთ ვიდეოზე რა. ვწერთ maps და აი აქ მოგვიდებს maps for Minecraft. ჩამოდივარ და ვიწერთ აი ამას რა. შემდეგ ძალიან მალე გადმოიწერება. ხომ? და შეიძლება ამ ბოლო დღეებში ვიდეოები ვეღარ დავდო მალ-მალე, მაგრამ აუცილებლად რაღაცას შემოგთავაზებთ რა. აი ესე, გადმოიწერა. დღეს არ ვიცი რამდენად დავდებ Hello Neighbor-ის ვიდეოს. კი არა და დანარჩენ, ესე ვთქვათ, დამალე ბლოკებს ან სხვა ვიდეოს. შემდეგ დავაწვევით გახსნას და გავხსნით, აქ მივუთითებთ ჩვენს ასაკს, მე 15 წლის არ ვარ, მაგრამ მაინც მივუთითოთ, მე 15 წლის არ ვარ. თემო, ნუ ეს რეკლამა. ხო, მოკლედ აქ რავი, თუ გინდათ დაშვებას დაწვევით, თუ გინდათ არ დაწვევით. შემდეგ გადავდივართ მაპებში. და აი აქ გადმოვდივართ, ისე მე მგონი აქ უნდა გადმოვიდეთ და აი ეგ Hello Neighbor-ის მეპი. ერთი წუთით ეხლა მეგობრებო, ისევ რეკლამა. მოკლედ ეს არის Hello Neighbor-ის მეპი. ჩამოვსქროლავთ აქ, ჩამოვსქროლავთ და აქ არის download. მოკლედ აქ ეკრანი რატომ იწევა არ ვიცი, მაგრამ დავაწვევი download, ისევ რეკლამა. ძალიან ბევრი რეკლამა არის, მაგრამ იყოს რა. აქ download მიგი მიმდინარეობს და აქ ეკრანი ჩემი რატო იწევა ზემოთ თავისით არ ვიცი. და შემდეგ გადავდივართ Minecraft-ში. ხო. ესე გადავდივართ, ჩაიტვირთოს ერთ წუთით. ჩაიტვირთოს, ჩაიტვირთოს. აი აქ დაიწერება, დაიწერა უკვე. აქამდე როგორც ხედავთ, Hello Neighbor-იც მაქვს ნათამაში, მაგრამ ეს ახალი Hello Neighbor-ის მეპი. ნუ ამ მწვანე რაღაცას მოხსნით და დავიწყებთ. და აქ ცოტა დიდი დრო დაჭირდება ესე რომ დავაპაუზებ. აი მეგობრებო, ნელ-ნელა იტვირთება უკვე. ხო, იტვირთება, იტვირთება. ცოტა დიდი დრო უნდა რა ეხლა. მაგრამ მეორედ მესამე შესვლაზე უკვე მას შეიძლება უფრო მარტივად შევიდეს. მიდი რა ეხლა. შედის loading, loading. ცოტა პატარა ვიდეო გამოგვივა, მაგრამ არა უშავს რა. მთავარია მიხვდებით, მთავარია ტუტორიალის აზრით და ბევრ ტუტორიალს გადავიღებ. ესევე. ოპა. რაღაც გამაჩინა ესე ვთქვათ. ეს რა არის? ვერ გავიგე. ვერ გავიგე რა ხდება. ერთი წუთით მეგობრებო, რაღაცა შეცდომა არის თუ რა ხდება, აზრი არ ვარ. ვაკეთე ესე. ნუ რა ხდება, აზრზე არ ვარ. რატო არ ჩაიტვირთა? Fuck, რატო არ ჩაიტვირთა? ეს რა არის? რაღაც ხარვეზი არის თუ რა არის ეს? Fuck, ეს რანაირი Hello Neighbor-ია? გაბა გათამაშმა მე მგონი. მე მგონი თამაშმა გაბაგა უბრალოდ ხალხო. ეს რა არის? ვერ გავიგე ერთ წუთი, ეს Hello Neighbor. Hello Neighbor. What? რამე ესე უნდა ვქნა? ხო, მე ვთქვი რაღაც ხარვეზია მეთქი. და ნუ მოკლედ ასე გავაკეთებთ და ესე მოხდებით Hello Neighbor-ის ბლოკაზე. მეც უცებ ვთქვი რაღაცა ხარვეზია მეთქი. ხო. და ნუ ეს არის ჩვეულებრივ Hello Neighbor-ის მეპი. ეს არის, ნუ როგორც ხვდებით, ეს არის, ნუ ხო ეს არის რა. როგორც მივხვდით უკვე. ხო. ისე რომ მოკლედ ლაიქით ვიდეო გამოიწერეთ არხი აუცილებლად და დაიდოს შემდეგი ბევრი ვიდეო. აბა ჰედა აბა ჰო.